თოდუას კლინიკის დაარსებისთანავე ბატონ ფრიდონ თოდუას მიდგომა იყო, რომ კლინიკა აბსოლუტურად განსხვავებული კონცეფციის ყოფილიყო, რათა შემოსული ვიზიტორებისთვის გარემო ყოფილიყო განსხვავებული, არ ყოფილიყო სტრესული, ყოფილიყო სიმშვიდე, კომფორტი. არაერთი კვლევა ცხადყოფს, რომ არომა მარკეტინგს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს საზოგადოების ფსიქოემოციურ განწყობაზე. სწორედ ამიტომ დავფიქრდით არომა მარკეტინგის გამოყენებაზე კლინიკებში, იმიტომ რომ სწორად ჩვენს მთავარ კონცეფციას აგრძელებდა. არომაკოსთან თანამშრომლობა ნიშნავს პერსონალურ მიდგომას, რაც გულისხმობს იმას, რომ თითოეულ სივრცეს ინდივიდუალურად ვაკვირდებით, ვცდილობთ მოვიკვლიოთ ბრენდის საჭიროებები და შევარჩიოთ ისეთი სურნელი, რომელიც მათ ბრენდინგსა და ზოგად სტრატეგიას ემთხვევა და მოდის თანხვედრაში. შეხვედრაზე მოსული არომა ექსპერტი ცდილობს მოისმინოს ბრენდის საჭიროებები და ზუსტად მათ კონცეფციაზე მორგებული წინასწარ მომზადებული სურნელები შესთავაზოს მათ. სურნელის არჩევის შემდეგ პროცესში ერთვებიან არომა ოსტატები, რომლებიც ტექნიკურად მართავენ სრულ პროცესს და უზრუნველყოფენ დიფუზორების ინსტალაციას სივრცეში. ამ პროცესში ასევე ჩართულები არიან მხარდამჭერთა გუნდი, რომლებიც მუდმივ მზადყოფნაში არიან გაუწიონ ნებისმიერი სახის დახმარება ჩვენს პარტნიორ კომპანიებს. პერიოდულად ვახორციელებთ მომხმარებელთა აზრის გამოკითხვას, თუ როგორ გრძნობენ თავს კლინიკაში შემოსვლისას და არაერთ კვლევაში დაფიქსირდა ასევე მათი განწყობა, მათი კეთილგანწყობა აი იმ სურნელის მიმართ, რომელიც ჩვენს კლინიკაში შემოსვლისთანავე ფიქსირდება.